vida, você está bom de churioca. A churioca, a churioca. Ერთი კაცით და გავდივარ. ეს ყველასთვის ნაცნობი ფრაზა ავტოსადგურებზე ჯერ კიდევ აქტუალურია. თანამედროვე სამყაროს ყველაზე მთავარ ღირებულებას დროს აქ დიდად არავინ აფასებს. შევსება და გავალ. ეუბნებიან მგზავრებს მძღოლები, რადგან მათთვის დრო ფული არაა. ფული მგზავრია, რომლის კომფორტზე აქ არავინ ზრუნავს. გული რომელზე გად? Gzavri akve igebs saidan gadis mankana mzgholi ki gansazqvs rodis moxteba is sasurval khalakshi. Chota adre movdivar da dges kide upro adre movedi. Imisvis rom metki bevri khalki ikneba da rame ar shemeknes is komfort. Ho. Ita urekavt khome mzgholtinas er gaft nomeri, kontaktebi gaft. Ki nomeri maqs. Ita urekavt khome maitsva ro gada. Nu, kho kho sheileba ro vtkvat ar iknes, ai adamiani akha raitsi. იქნებ ვერ მოდის. არადა საქართველოს სხვადასხვა ქალაქის გაცნობა ავტოსადგურებიდან იწყება. აქ მოდიან ტურისტებიც და ადგილობრივებიც. თავკომბალა დედაქალაქიდან რეგიონებში გადასაადგილებლად მათამ ქაოსში წესრიგი უნდა იპოვნონ. რიგი რომელიც ძნელია დაიცვა, მანქანა რომელიც როდის და სად დადგება წინასწარ იშვიათად იციან და ადგილი მასში, რომელიც დასწრებაზია. რომელ კომფორტზე მელაპარაკებით? ამდილას აი გავიყინეთ მოკლედ ხალხი. На. Где варта? Где варта? Армо, вер мохте маршрутка да дамтавда е. Ну, зогжер გამომდის ხოლმე, რომ გრაფიკი დაემთხევა ჩემს მისვლას და გამოდივარ დროულად. ცალკე საკითხია ბარგი. შეიძლება დასავლეთისკენ მიმავალს ცხოველებთან თუ 1000 უცნაურ ნივთთან მოგიწიოთ დროის გატარება. ან სულაც თქვენი ჩანთებისთვის ადგილი ვერ გამოიძებნოს. ძღოლებს, რომლებიც აქ უბრალოდ ადგილს ქირაობენ, სხვანაირად ვერ წარმოუდგენიათ. ისინი მიჩვეულები არიან ამ რეჟიმში მუშაობას. ხელშეკრულება გვაქვს, აქა შემოვდივართ საათობრივად, გავდივართ საათობრივად, ჩვენ პროცენტი გვაქვს გადასახადი ხალხის მიხედვით, ვინც რამდენი დაждდება. აი, მგზავრთა დინების მიხედვით და დანარჩენი რა გითხრათ ახლა? ეგრე გამოდის. კლიენტებმა იციან ყველა მე სადაც რო ჩამომყავს და აქ რო შემომყავს, იქიდან გავდივართ რა. ყველა მიცის, ერთხე რო ჩამოიყვან და მეორე რო ჩამოიყვან, უკვე იციან საიდან უნდა გავიდეთ. მანქანები ნორმალური უყავს და თავის გინდა თუ არა, მიყვობით დინებას, როგორც ხდება. მოწესრიგება ყველა ფეჭირდება. აი განრიგი რო კონდეს გასვლა, დაწყობილი რო იყოს სპეციალური ადგილებიდან გასასვლელი და ესე ვთქვათ ყვირილი რო არ უწევდა ეს მძღოლს, მგზავრის მოსაძიე და ესე ხო არ ჯობია. თუ თქვენ ესე ხარ მიჩვეული, საერთოდ გახაცხორებას ვთქვათ, მაგრამ кай ცხოვებას ყველა უფრო შეეგუება. კარგი ცხოვრება ყველას გვირჩევნია იყოს. შედარებით კარგი ცხოვრება თავისთავად, გინდა ჩვენ და გინდა ნალუე ადამიანს. შედარებით უკეთესობა ყველას უნდა. და ახლა რაღაც რაც ხდება, იმას ეჩვევი ადამიანი. რეალობა 2015 წლიდან უნდა შეცვლილიყო. ამჟამად კანონ პროექტიც არსებობს, რომელიც გაყინულია. პროექტის მიხედვით, მგზავრთა გადაყვანა კონკრეტულ ჩარჩოებში უნდა მოქცეულიყო. ეს არის ავტოსადგურები, რომლებიც დღეს დღეობით და წლების განმავლობაში არის მოუწესრიგებელი, რაც გულისხმობს იმას, რომ არის აბსოლუტურად ქაოტური ვითარება და ეს არის დასარეგულირებელი. ეს კანონ პროექტი, რაც ბუნდოვანია პრინციპში, ჯერჯერობით არ არის დეტალურად ჩაშლილი, რაც გულისხმობს ეკონომიკის სამინისტრო, მაგრამ ნუ გასაგებია, რომ უნდათ რაღაც გამო როგორც ჩანს ამ ეტაპზე ეს კანონ პროექტი არავის ახსოვს და ამბობენ რომ კერძო მესაკუთრე თავად ადგენს თამაშის წესს. ეს კერძო ტერიტორია და გარეხება მერიას ეს ამბავი რა, ანუ გეგმა ვერ ექნება აქედან გამომდინარე. ბევრი კერძო კომპანია ოპერირებს დღეს, მათ შორის ტექინსპექტირებასაც, მაგრამ გარკვეული ჩარჩოები არის დაცქმული და დაწესებული. ამ ჩარჩოს იქეთ ვერ გადადის ვერცერთი კერძო კომპანია. შესაბამისად, უსაფრთხოების ნორმების დაწესება ხდება საკანონმდებლო ჩარჩოს მეშვეობით, რომელიც გარანტია არის, თუ რა თქმა უნდა ადმინისტრება მოხდება და უნდა მოხდეს, გარანტია იმისა, რომ ეს კერძო კომპანია უბრალოდ იძულებულია კარგი გაგებით შეასრულოს და იმის იქით ვეღარ წავიდეს. და აუცილებელია სახელმწიფოს ხელის ჩარევა. ავტოსადგურზე დრო გაჩერებულია და არც არავინ იცის როდის ამოძრავდება. კანონ პროექტის და ჩარჩოების გარეშე კი სადგური ქაოსით კიდევ ბევრ ადგილობრივს თუ უცხოელს გააოცებს.